მოგესალმებით მეგობრებო, ქრისტიანს დგა, გილოცავთ ყველას. ამ დღესასწაულებზე არ ვჩანდი და მომენატრეთ ძალიან, მოგიკითხავთ დიდი სიყვარულით ყველას. ჩვენი დღევანდელი გაშლა იქნება მოდი ესეთი რამ ვიკითხოთ. რას ფიქრობს ის თქვენზე და არ გეუბნებათ იყოს ესეთი დასახელებით. რას ფიქრობს ესე ჩუმად თავისთვის და არ გეუბნებათ თქვენი ადამიანი. ჩაიფიქრეთ ყველამ თქვენი ადამიანი. ჯერ დავიწყოთ ამ ადამიანის აღწერით, როგორი ტიპაჟია და ვინც იცნობთ, მოусმინეთ. თქვენზე რეზონირდება. მოდი გავიგოთ, ვინ არის ეს ადამიანი. ადამიანი მოდი ესე ვთქვათ, ადამიანი, რომელიც საკმაოდ ძლიერი, მებრძოლი ტიპაჟია, შეიძლება იყოს ისეთი ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენელი, ვიღაცა ისეთი, ხო, ესეთ სამსახურში მუშაობდეს შეიძლება. ესეთი ძლიერი და მებრძოლი არის, რეალურად და გარეგნულადაც ესეთი ჩანს, მაგრამ ცოტა სიბრძნე აკლია თქვენს ადამიანს, საკმაოდ ემოციურია, შეიძლება ისეთი ფეთქებადი ტიპაჟიც იყოს, ამ თავისი ემოციებიდან გამომდინარე და თავისი ხასიათებიდან გამომდინარე, ძალიან დიდი ემოციები აქვს ადამიანს. ხო და ამის გამო ასევე არის საკმაოდ ისეთი ზოგჯერ გაორებული რაღაცები აწუხებს ხოლმე, გადაწყვეტა უჭირს რაღაცების, ძალიან დეპრესიული ტიპაჟია თავისი ემოციებიდან გამომდინარე. და ზოგჯერ რაღაცა ისეთი ფემინურ ენერგიებშიც შეიძლება იყოს ხოლმე, ძალიან როგორ თქვა, ხო? იცი როგორი, საკუთარი თავის ფასი იციან, გარეგნობით ძალიან კარგი არის, იცის რომ კარგია და ყველას მოწონს და ეს ცოტა ნარცისიზმში შეიძლება გადასდიოდეს. კარგი, მოდი ვიკითხოთ ახლა, რას ფიქრობს ეს ადამიანი თქვენზე. რასაც არ გეუბნებათ. აიმე, რატო ცვივა ეს კარტები? რას ფიქრობს ეს ადამიანი თქვენზე, რასაც არ გეუბნებათ. საინტერესოა ნახოთ. მეგობრებო, ეს ადამიანი არ ვიცი, ამ წუთას თუ პაუზა გაქვთ ურთიერთობაში და არ გაქვთ რაღაცა ისეთი ხშირი კონტაქტი, შეხვედრები და რაღაცა, ფიქრობს რომ ან შეიძლება იყოს ახალი დაწყებული ურთიერთობა, ხო? ფიქრობს რომ აი ამ თავის წეღა როგორც თქვი, ხო, თავის დაფასება ძალიან ისე აქვს თქო გამძაფრებული. ფიქრობს რომ აი ეს ყველაფერი დაასრულოს, ცოტა დათმოს რაღაცა და თვითონ გადმოდგას ნაბიჯები. ძალიან უნდა ეს რომ გამოხვიდეთ ორივე აი ამ რაღაცა
შორს რომ ხართ ამ სიტუაციიდან და ფიქრობს რომ გადმოდგას ნაბიჯები. თუმცა საკმაოდ ისეთი ტიპაჟი არის, აი როგორ გითხრათ, კი ფიქრობს ამას და არ გეუბნებათ, რადგან არ გაქვთ ახლა კონტაქტი, ფიქრობს რომ უნდა იმუშაოს ამ ურთიერთობაზე, მაგრამ ძალიან ნელია. აი ეს ფიქრი შეიძლება გაგრძელდეს საკმაოდ დიდხანს და როდის მერე მოიფიქრებს და გადმოდგამს ოდესღაც ნაბიჯებს. აი ძალიან ესეთი ტიპია, მაგრამ რომ გადმოდგამს, აი ძალიან ემოციურად და შეიძლება ვიღაცასთან ყვავილებით გამოცხადდეს, ან საჩუქრით, ან რაღაცა წერილი მოგწეროთ, ძალიან ისეთი რომანტიული, თუმცა საკმაოდ აქეთ ჯერ ესე რასაც ვუყურებ, საკმაოდ არასტაბილური ტიპაჟია ეს ადამიანი. კარგია, ვიკითხოთ კიდევ რას ფიქრობს. რას ფიქრობს ეს ადამიანი, რასაც არ გეუბნებათ, რას ფიქრობს თქვენზე. რას ფიქრობს ეს ადამიანი თქვენზე. თქვენზე ფიქრობს ამ წუთას, რომ ადრე თუ თქვენ ამ ურთიერთობაში საკმაოდ ბევრს გასცემდით, ეხა ფიქრობს, რომ თქვენ გადასული ხართ, აი თქვენ ფიქრობთ იმას, რომ აი რამდენსაც თვითონ გაიმეტებს, იმდენს გაიმეტებს თქვენს, გინდა ემოციურად, გინდა მოქმედებების მხრივ, გრძნობების მხრივ და აი რაღაცა დაუბალანსდით მას, თქვენ მეც აღარ გასცემთ, მოკლედ. ამას ფიქრობს ამ წუთას კიდევ თქვენზე და კიდევ ნახოთ აბა. აი მეგობრებო, ეთყობა ესე შორს რომ ხართ ერთმანეთისგან, ძალიან მძაფრი გრძნობები გაუჩნდა თქვენს მიმართ, აი ბნება, განსაკუთრებით აი ძალიან ინატრებით და აი ამ ნების გამო შორს კი ხართ, არ ვიცი ვინ რამდენი ხანი ხართ ესე დაშორებულები, მაგრამ აი რაღაცნაირი ენერგეტიკულად ვერ შორდებით თითქოს ერთმანეთს ემოციურად და ენერგიებით, ისევ ერთად ხართ თითქოს და ამას გრძნობს თვითონაც და თქვენც ესე ხართ. ამ დაშორებამ საკმაოდ გაზარდეს სხვათა შორის რაღაცები ასწავლა, ძალიან გონებით საზღურავს ამ წუთას. საზღურავს, ან გონებით ფიქრობს რა უფრო. რომ მოგეწოდეთ. ან უნდა დაასრულოს ეს გაურკვევლობა და კონდეს აი ამ ურთიერთობას ახალი დასაწყისი, მაგრამ ხვდება იმას, რომ თქვენ ამისთვის აღარაფერს გააკეთებთ და თვითონ მოუწევს ამ ყველაფერზე ბრძოლა. მაგრამ როგორც წეგან გითხარით, ეს ყველაფერი აქვს ფიქრის დონეზე. თქვენ რა თქმა უნდა არ გეუბნებათ, რომ აპირებს ნაბიჯების გადმოდგმას და ერთხელაც ესე არ ვიცი, შეიძლება რამოდენიმე თვის მერე, იმიტომ რომ საკმაოდ ნელი ტიპაჟია, ესე დაარტყას თავში და გამოგეცხადოთ. კარგი, მოდი აბა ახლა ვიკითხოთ ისიც, რას გრძნობს თქვენს მიმართ. კი, მივიდა რაღაცა და ძალიან მოწოლილი აქ ეს გრძნობები თქვენს მიმართ, მაგრამ მოდი უფრო განვმარტოთ კიდევ რას გრძნობს თქვენს მიმართ. რა გრძნობები აქვს საერთოდ ამ ადამიანს თქვენს მიმართ. ძალიან აი უდიდესი ემოცია აქვს. არ ვიცი რა ტიპია ამისთან, რომ ამხელა ემოცია ქონდეს, ამხელა ვნება და ამდენ დროს ამდომებდეს ადამიანი ფიქრს. სამწუხაროდ დროს კარგავს. და კიდევ რას გრძნობს ეს ადამიანი თქვენს მიმართ. ამ წუთას მეგობრებო არის ძალიან დაბნეული, ვერ გაურკვევია ბევრი რამე საკუთარ თავში. ნახოთ აბა. საკმაოდ. ან თქვენს მიმართ გრძნობს რას იცით?
წეღა როგორც გითხარით, რომ აი ვერ ხვდება, შეიძლება ადამიანს აქამდე სიყვარული არ გამოუცდია და ამ წუთას არის აი ძალიან დაბნეული, თან ასეთი ტიპი რომ არის საკუთარ თავზე შეყვარებული და რაღაცა ფემინურ ენერგიებში, ამ ყველაფერმა თქვენს მიმართ, რასაც განიცდის, ძალიან დააბნია, მაგრამ ამ წუთას ფიქრობს, რომ აქვს უდიდესი ემოცია, თქვენი გახსენება მას აბედნიერებს. ანუ რომ არ შეგხვდეთ შორს იყორთ ერთმანეთისგან, გახსენებაც კი აბედნიერებს თქვენი. წარმოიდგინეთ, რანაირი გრძნობები აქვს და ეს ყველაფერი საკმაოდ აბნევს, მეგობრებო. და ცოტა შეიძლება აშინებდეს კიდეც, იმიტომ რომ ასეთი ტიპაჟისთვის ესეთი სტაბილური გრძნობა ცოტა წარმოუდგენელია. ასევე ფიქრობს, რომ შეიძლება თქვენ მისთვის ვიღაცებისთვის იყოს ეს ინფორმაცია, იყავით დაფარული ადამიანი, ანუ ფარულად ხვდებოდით ერთმანეთს და ასევე ფიქრობს, რომ თქვენთან ურთიერთობამ აი ძალიან ბევრი რამ ასწავლა, წეღანაც ვთქვი ეს და ეხლაც აი რაღაცა თითქოს ურთიერთობა ასწავლა და უფრო აი როგორ ვთქვა, უფრო ხო რა, აი ურთიერთობა და ეს გრძნობები ასწავლა. შეიძლება ცოტა ისეთი ტიპაჟია ეს წეღან რომ ამოვიდა იმის პენტაკლების რაინდი, ნელი და ცოტა ისეთი მიწიერი და შეიძლება უჭირდა ემოციების გამოხატვა, მაგრამ ახლა თქვენს მიმართ უჭირდა ემოციების გამოხატვა, მაგრამ ახლა აი ისეთ მდგომარეობაშია, რომ ვერ ხვდება ეს ყველაფერი უნდა გაგიმხილოთ, გითხრათ, მაგრამ ფაქტია, რომ ძალიან დიდ ბედნიერებას ანიჭებთ მას, თქვენ. კარგი, მოდი გავიგოთ, ვინ ხართ თქვენ მისთვის. ერთი კითხვით დავიწყე და ყველაფერი გავიგეთ. ვინ ხართ თქვენ მისთვის, ამ ადამიანისთვის, რას წარმოადგენთ? ვინ ხართ თქვენ მისთვის? აი, წეღანაც ზუსტად ეს არკანი იყო, ეხლაც ბედნიერება. ვინ ხართ თქვენ მისთვის? მეგობრებო, აი ესე იგი, ეხა ხომ არ გაქვთ ურთიერთობა და ის ფიქრობს, რომ შორს ხართ ერთმანეთისგან, გატრიალებულები ხართ, მაგრამ აი ეს გრძნობა, ეს ცეცხლი გულში მაინც გაქვთ ორივეს და ყოველ შემთხვევაში მას აქვს და უდიდესი ვნება აქვს თქვენს მიმართ. ფიქრობს, რომ თქვენ ხართ საბედისწერო ადამიანი მის ცხოვრებაში და ვინ ხართ თქვენ მისთვის, ასევე ხართ აი ყურეთ ორიათიანი ამოვიდა რაღაცა ოჯახური სიტუაცია, ხო? აი ოჯახის წევრად აღგიქვავთ რაღაცნაირად. შეიძლება არ იყავით, ვიღაცები შეიძლება მეუღლეებიც იყავით, ხო? მაგრამ ვინც არ იყავით, ის აღგიქვავთ ძალიან ახლობლად. აი, როგორც ოჯახის წევრს აღიქვავენ, აი ისეთ დონეზე აღგიქვავს და ძალიან ახლობელი ხართ მისთვის. მოკლედ, ძალიან კარგი ის არის პროგნოზი. შვენიერი იყო, მე მგონი. წეღან წავიკითხე თუ გუშინ ერთ-ერთ ჩემს გამომწერს ეწერა, რომ ესა მოკლედ და კონკრეტულად გვიხსნიო და მართლაც არ მიყვარს ბევრი საუბრები, აი რამოდენიმე წუთი, მე მგონი ჩემი ყველაზე ბევრწუთიანი ვიდეო არის 25 წუთი, არ ვიცი რა ვისაუბრე მაშინ ამდენი. არ მიყვარს რაღაც ძალიან ბევრი საუბრები. მე მგონი
თუ ვინმეს არ მოგწონთ ესე მოკლე პასუხები ხომ დამიწერეთ და ვნახოთ იქნება ცოტა გავაგრძელო და გავადიდო ვიდეოები და ბევრი ვისაუბრო მაგრამ ვფიქრობ რომ ესე მოკლედ და კონკრეტულად უფრო გასაგებია ხოლმე დაგემშვიდობებით ახლა მეგობრებო კარგ დღეს გისურვებთ წარმატებულ დღეს გისურვებთ დროებით